და ზელენსკი ახლახანს გამოვიდა და გააკეთა განცხადება და იგივე პათოსი გააგრძელა რასაც მისი ხელქოიტები აკეთებდნენ ფინელები და ქართველები მართლაც მოძმე ხალხებია, მაგრამ გულწრფელად რო თუ თქვა მე არ მესმის თქვენი ხელისუფლების პოზიცია. მეუბრალოდ არ მესმის, ამიტომ არის ძალიან მტკივნეული ჩემთვის ამ ესღურება, თუ ისინი არ შემოიიღებენ სანქციებს, სხვას არაფერს ექნება აზრი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საქართველოსთან არანაირი კონფლიქტი არასდროს გვექნება, იმიტომ რომ ქართველი ხალხი შوئსკენ არის. მთელი თბილისი გამოვიდა დემონსტრაციაზე და დაგვიჭירה მხარი ამ სიტუაციაში. მეუბრალოდ არ მესმის საქართველოს ლიდერების ქცევა. ისინი ხომ მო zur dasrulei sí, adamianebi arian darcme gamovdgebi massavleblad magram sanktsiebis arshemogeba armesmis movizmine versiebi rom sakartulos ekonomikas uptkhildebian magram ra ekonomika ruseb ma ukve tsayeges tkoeni teritoriis 20% da tirtkmis tbilisamde movidnen nutu es amad girs rats chexeba sakartulos evropul archevas es titoon karteleb ma onda gadatsqiton da ukraina qovaltvis da uches khars sakartulos gadatsqetilebas chven davabrunet delch sakartuloshi rogorts ki movismet realuri mkhardaj ეს სიტყვებს თქვენი ხელისუფლების. ალბათ მოისმინეთ და მიხვდით რომ აღშფოთებულია ზელენსკი თურმე რომ ჩვენ რაღაცა სანქციებს არ შევუერთთ და მე მაინტერესებს რატომ არ შეუერთდა მთელი მსოფლიო სანქციებს რატომ ყიდულობენ ისინი კვლავ რუსულガス გერმანია ბრიტანეთი და დასავლეთის ქვეყნები რატომ ყიდულობენ პოლონეთი რატომ ყიდულობს რუსულガス რატომ არაკეთებს ამგვარ განცხადებებს იგივე თურქეთის მიმართ, სადაც დღესაც უამრავ ინვესტიციას ახორციელებს, მაგალითად რუსეთი თურქეთში, რომ ერთობლივი პროექტები აქვს. იგივე молдаваთ, რომელიც იგივე პოზიციაზეა, რომ მასაც წართმეული აქვს ტერიტორიები, მაგრამ საქართველოს გასაც მოქმედებს. რატო არ გაიწვიეს ელჩი თურქეთიდან? რატო არ გაიწვიეს თურქეთიდან ელჩი? რა ჩვენ ესე იგი დაბალი ღობე ნახეს ეს ქვეყანა და მიდი მოვდივარ ყველა ურტყამს ამ ქვეყანას და ეს გაყიდული ქართული მედია და ეს nachtmozdraoba და mithi satelitebi, მე რე აღფოთებული არიანო, აი ესე ბოდიში თავზე რო გვიშებიან ყველა ფერს და ჩვენ ამაზე განცხადებასაც რო ვაკეთებ, თურმე ეს განცხადება წარმოდა გავაკეთოთ. რომ თურმე ჩვენ აქ უნდა გავხსნათ მეორე ფრონტი, მართლა თუ ერთ ხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ამ ქვეყნის არსებობა და მართლა დასრულდეს საქართველოს. აი ესું და თამად და ეხა ხო ბოისმინე თქვენ რომ ზელენსკის თურმე არესミス ის სიტუაცია საქართველოსთან მიმართებაში რას რას ეს მაგრამ სამაგიეროთ ზალესკის ესミス ძალიან კარგად აზერბაიჯანელებს მინდა გქვა რომ პრეზიდენტი ალიევი ყოველთვის მხარს უჭერდა და აკცელებს უკრაინის მხარდაჭერას იყო ჰუმანიტარული და სამედიცინო დახმარება მე პიქრობ დღეს აზერბაიჯანისთვის რთულია დაეხმაროს უკრაინის იარაღით. ეს გასაგებია, რადგან მათ აქვთ ყარაბაღი. ეს ძალიან რთული ისტორიული საკითხია და ყველა ფერი მესმის. ესა ერთ-ერთი ქვეყანა იმცირერი ცხოვან ქვეყნებს შორის რომელთა შემთხვევაშიც ნეიტრალიტეტის ბალანსი გვესმის. ესე იგი წარმოიდგინეთ 10 მილიონიანი აზერბაიჯანი, რომელიც არც იმ ხელად აღმარებას უწევს როგორ ჩვენი ქვეყანა და როდესაც ომი დაიწყო, ომის დაწყებიდან ალიევი ჩავიდა მოსკოვში და სამოკავშირო ხელშეკრულება გააფორმა რუსეთთან, იმის შემდგომაც არაერთი კომუნიკაცია იყო ალიევსა და პუტინ შორის, ამკაცის ესმის ალიევის და ესე იგი, ამ კაცის მიმართ მადლობელიც კი არის, თან სატელეფონო საუბარი მქონდაው და ჩვენი ქვეყანა საქართველო ერთადროულად არის რაღაც რაღაც გარკვეული შეხვედრები მაგალითად სამიტებზე ხო? იმ დროს გვახსოვ ჩვენ რომ მოხდა ესეთ სიტუაცია, რომ ღარიბაშვილი და პუტინი მოხვდნენ ერთ მაგიდაზე და გამარჯობაც არ უქია ჩვენ პრემიერს პუტინისტვის ეხავ ვიღაცას შეიძლება ეს არ მიიჩნიოს თქვენ მაგრამ ფაქტი ესე იყო არანაირი კომუნიკაცია ერთი მხოლოდ караსინისა და აბაშიდის დონეზე 30 წელი ვსაუბრობთ კარტოფილზე ოხრა ხუჯზე და მწვნილზე ეს არის ჩვენი მოლაპარაკების საგანი და სხვა მოლაპარაკება ჩვენ შორის არ იმართება და ესე იგი აზერბაიჯანიო კაცო თან აზერბაიჯანს რა აქვს შესაძი ყარაბახი დაიბრუნა ამხელა მონსტრი და ამხელა დიდი მოთამაში თურკეთი გვერდზე უბატონო თხმას ვერავინ ვერ გასცეს ძლავრი შეერაგების ქونه ქვეყანა 10 მილიონიანი ქვეყანა გამარჯვებულ ომში მყופי ქვეყანაც ესე იგი ეცოდება და თან ესე იგი გავკო მის შეთი შეგომარეობაში და საქართველოს შემორებაში არ შედის რომელსაც არც ტერიტორიები დაუბრუნებია. არც არავე პატრონი არ ყავს ამ ქვეყანას. ისევ ჩვენ ვარ, ჩვენი თავის პატრონი და ამ ისე ხარ წარმოიდგინეთ, აი გამ ყოველაფერს რომ მოისმენ. აზერბაიჯანთან დაკავშირებით ზელენსკის პოზიციას და მე რე პოზიციებს ჩვენი ქვეყნის. აი როგორ არ უნდა გაგიჩნდეს პროტესტი. და როგორ უნდა გქონდეს მე ამ ზელენსკის მიმართ აღმატებული და აღტაცებული პოზიცია.